World Travel and Tourism Council-ის კვლევის შედეგად დადგინდა, რომ 2024 წელს გლობალურად დახარჯული ყოველი $10-დან $1 მოგზაურობის ხარჯზე მოდის. გლობალურ ეკონომიკაში მოგზაურობის კონტრიბუცია წელს $11 ტრილიონს შეადგენს, რაც რეკორდული მაჩვენებელი. ანგარიშის თანახმად, ადამიანებმა საკუთარი ბიუჯეტის დაგეგმვისას სულ უფრო მეტად დაიწყეს მოგზაურობის ხარჯების გათვალისწინება. მათი პროგნოზით, მიმდინარე წლის ბოლოსთვის ტურიზმის ინდუსტრიის გლობალურ მშპ-ში კონტრიბუცია წინა წელთან შედარებით დაახლოებით 12.1% გაიზარდება და გლობალური ეკონომიკის დაახლოებით 10%-ს გაუტოლდება. ეს მაჩვენებელი კი თავის მხრივ 7.5%-ით აღემატება 2019 წელს დაფიქსირებულ რეკორდულ მონაცემს. კვლევაში აღნიშნულია, რომ გლობალურ ეკონომიკაში ყველაზე დიდი კონტრიბუცია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩინეთსა და გერმანიაში გაწეულ სამოგზაურო ხარჯებზე მოვა. 2024 წელს სექტორში დასაქმებულთა რიცხვი 358 მილიონ ადამიანს შეადგენს, რაც 2019 წლის მაჩვენებელს 13.6 მილიონით აღემატება. საერთაშორისო მოგზაურობის წილის ასეთი მასშტაბური არა, თუმცა მზარდი მონაცემები აქვს. საქართველოსაც ამჯერად იმერეთის ტურისტულ სეზონს მიმოვიხილავთ და პირდაპირ ხაზზე Travel to Georgia-ს დირექტორი ლაშა ბერეკაშვილი შემოგვიერთდება. ლაშა, დილომშვიდობისა, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას დატვირთული მოგზაურობის შემდეგ. მინდა, რომ გკითხოთ, როგორი იყო ზაფხულის სეზონი იმერეთისთვის. ჩვენ მიმდინარეობისა შევაჯამებთ და საუბრობდით მოლოდინებზე, გამართლდა თუ არა სექტორის მოლოდინები და გათვლები რაც იყო. მოგესალმებით, მიესალმები ქვეყნის ტელემაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის. ნაწილობრივ გამართა ჩვენი მოლოდინები და ეს მოლოდინები დაკავშირებული იყო პოზიტიურ მოლოდინებთან. გამომდინარე კიდე რომ ზაფხული ზოგადად ხასიათდება მაინც დიდი აქტივობით, როგორც შიდა ისე შემოყვანი ტურიზმის კუთხითაც. ჩვენ გადავხედეთ სტატისტიკას, მოგვიშველიეთ ძირითადად რაცაც ვენდობით და სექტორი ასე ვთქვათ, სტატისტიკებს ღებულობთ, ეს არის Booking.com-ის მონაცემები, Airbnb-ის მონაცემები და Booking.com-ის მონაცემები. მაგალითად, ქუთაისს თუ ავიღებდით საზომეთველად, ტოპ 5 ქვეყანას შორის, ანუ პირველ 3-ს იკავებს, ეს არის გალფის ქვეყნებიდან ჩამოსული ტურისტები, შემდეგ ეს იყო გერმანიიდან ჩამოსული ტურისტები და პოლონეთიდან ჩამოსული ვიზიტორები. პროცენტულად რომ შევადაროთ, უცხოელი ვიზიტორების და ადგილობრივი ვიზიტორების რაოდენობა თანაფარდობა იყო ესეთი, 30% იყო ადგილობრივი ვიზიტორების წილი ამ ზაფხულის მიმდინარეობისას და 70% იყო აბსოლუტურად უცხოელი ვიზიტორების წილი. ეს Booking.com-ის მონაცემებით, ალბათ ოფიციალურ სტატისტიკას დაიდება, თუმცა იქ გარკვეულ და სხვა ცნობილებები არის და არაზუსტი არის და სამწუხარო არის, რომ მაგალითად რეგიონის მასშტაბით სისტემატურად არიდება სტატისტიკები, თქვათ იმერეთის დანიშნულების ორგანიზაციის მიხედვით, ვინ სტუმრობდა იმერეთს, ან ქუთაის, ან წყალტუბოს და ასე შემდეგ, რაც მოუხსენდა ბიზნეს სწრაფი ოპერირების და ასე ვთქვათ გეგმების გადაწყვეტის შესაძლებლობას. თუმცა ახლა სექტორი ამას თვითონ ვახერხებს ნაწილობრივ, თვითონ გადაჭერა ექნებოდა მნიშვნელოვანი. ლაშა, ტრანზიტი იყო ძირითადი მიზეზი ქუთაისში დარჩენის სტუმრების, იმიტომ რომ ქუთაისი იყენებენ თქვათ რაღაც სხვადასხვა მიმართულებებზე გადასასვლელად. თუ თავად ქუთაისისადმი და იმერეთისადმი ინტერესი რამდენად იზრდება და რამდენ ხანს ყონდებიან სტუმრები რეგიონში? თუ ავიღებთ ადგილობრივ ვიზიტორებს შიდა ტურიზმის კუთხით, ზუსტად ეს მიზეზი არის, ეს არის ტრანზიტული ფენებიდან გამომდინარე, ან მაგალითად როცა უნდათ რომ გაფრინდნენ ქუთაის აეროპორტიდან წინამდგრედ ჩამოდიან ხოლმე, იცით თქვენ პრობლემური სიტუაცია, ეს ეხება რიკოთის გზატკეცილს და იქ შიში იმისა რომ დააგვიანონ რეისზე, მათ აიძულებ წინადგით დაჯავშნონ მაგალითად ქუთაისში სასტუმრო და წინადგით დარჩნენ და მერე უსაფრთხოდ გაფრინდნენ მეორე დღით უკვე სხვადასხვა მიმართულებით, ისე როგორც თქვათ, როცა ჩამოფრინდებიან, ირჩევენ ქუთაის ღამისთვის შესაძლებლობა და შემდეგ უკვე მეორე დღით გადაადგილებიან ბათუმსა და თბილისის მიმართულებით, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის არის პოზიტიური, ასე ვთქვათ, ნიშა, ქუთაისს უჭირავს ეს საკმაოდ მკვეთრად. ასევე რაც შეეხება უცხოელ ვიზიტორებს, ისინი რა თქმა უნდა იყენებენ ქუთაისს როგორც ტრანზიტად, თუ ისინი მიდიან მაგალითად სვანეთში, თუ ისინი მიდიან ყაზბეგში, ან თბილისის კახეთსა და ბათუმში, და ერთ-ერთ ღამისთვის მაინც იყენებენ ქუთაისს. ასევე რაც პოზიტიური მაჩვენებელია, იგივენაირად დავესესხები Booking.com-ის მონაცემებს, თუ 1.5 იყო თქვათ ღამისთვის საშუალო მაჩვენებელი ქუთაისში, ის 9% არის გაზრდილი და უკვე 2%-ზე შეგვიძლია თქვათ, რომ არის 2% არის გამხდარი, ვინც გადაწყვიტა, რომ ქუთაისზე ყოფილიყო მისი ღამისთვის შესაძლებლად ადგილად, მაგრამ ჩვენ გვაქვს გარკვეული გამოწვევები,
და ეს გამოწვევები თქვენისნებავთ, თვითონ იქნება შეიძლება ვიტყოდი, ეს არაერთხელ გაჟღერდა თქვენი ეთერის საშუალებით, ეს არის ჩვენთვის პირველ რიგში ქუთაისის როგორც სატრანსპორტო კვანძის ასე ვთქვათ მოუწესრიგებელი მდგომარეობა. თემა ეხება მაგალითად ერთი ფარჯის პრინციპით ჩვენ ვითხოვთ, რომ იყოს სატრანსპორტო ბაზა, ესე იგი ავტოსადგური განახლებული, რომელიც დააკავშირებს აეროპორტს, რკინიგზას და ყველა საავტობუსო ასე ვთქვათ მიმართულებებს ერთმანეთთან, ანუ ერთი ფარჯის პრინციპით ტურისტი რომ მივიდეს და გაემგზავროს რკინიგზით ბათუმში, თბილისში, ან ტრანსპორტით სვანეთში, გურიაში, რაჭაში, ლეჩხუმში, იმერეთში. რა სჭირდება ლაშა ამ გადაწყვეტას, რაზეც უკვე დიდი ხანია ლაპარაკობთ მინდა თქვენს მათ შორის ეს? კი ბატონო, ამას სჭირდება ადგილობრივი ასე ვთქვათ ხელისუფლების კეთილინება და ესე როგორც ცენტრალური ხელისუფლების მაღალი შენობები და მხარდაჭერა იმისათვის, რომ ეს საკითხი ერთხელ სამუდამოდ გადაიჭრეს. ამას ასე ვთქვათ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილების გაზიარება ჭირდება, გადმოტანა ჭირდება ქუთაისის სიამდვილეში და ეს ასე ვთქვათ განახევრებდა დროს ტურისტისთვის, რომ სწრაფად გადაადგილდნენ ამ თვე მიმართულების ქუთაისიდან, გაუზრდიდა ქუთაისს უფრო მიმზიდველს გახდიდა, უფრო მეტ ტურისტს მოიზიდავდა ქუთაისის შემთხვევაში და ასევე ადგილობრივ და შიდა ტურისტს განავითარებდა ბევრად მეტად, ვიდრე ახლა არის განვითარებული. იგივენაირად გულისხმობ მაგალითად ქუთაისსა და თბილისს შორის, რომელიც მოძრაობს სარკინიგზო შემადგენლობა, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ეს არის უძველესი შემადგენლობა, შეიძლება ითქვას, თანამედროვე ასე ვთქვათ გამოწვევებს ვერ პასუხობს. არის კლიმატის პრობლემა, არის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პრობლემები ამ ქუთაისსა და თბილისის შემადგენლობაზე მაგსაუბარი კონკრეტულად. თუ ეს შემადგენლობა არ უნდა არსებობდეს, მაშინ გავაუქმოთ, ეს არის უბრალოდ მოტყუება, როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო ვიზიტორი, როცა 5 საათის განმავლობაში ფაქტობრივად უწევთ გზავრობა არაკომფორტული ასე ვთქვათ სარკინიგზო შემადგენლობით ამ ორ ქალაქ შორის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არის არაკომფორტულ დროს. ანუ ფაქტობრივად 12 საათზე მაგათი რომ ჩაავშალოთ თვითონ შესაძლებლობა, 12 საათიდან გადის ქუთაისიდან თბილისის მიმართულებით და თელ დღეს ატარებს ასე ვთქვათ ვაგონში, ტრალებში, როცა ის შესაძლებელი კარგი იქნებოდა თუ ის იქნებოდა თქვა დილის ადრიან საათებში და დილის საათ და დღის დაკარგვა არ მოუწიოს სტუმრებს. არ მოუწიოს სტუმრებს, ან ეგეთ რაღაცებზე უნდა ფიქრობდეს შესაბამისი ტურიზმის სამსახურები და უბრალოდ გულინწყვება იმაზე, რომ ეგეც მნიშვნელოვან ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე ისინი არ პოზიცირებენ შესაბამის უწყებებთან, არ აწუხებენ, არ ითხოვენ ასე ვთქვათ ცვლილებებს ისეთ ლოჯისტიკურ საკითხებში, რომელიც ტურისტ საერთაშორისოს და ადგილობრივს დაუადგილებდა ქუთაისში ჩამოსვლას და ქუთაისიდან შემდეგ გაშლას სხვადასხვა რეგიონების მიმართულებით. ლაშა, საუბრობდით, რომ გაიზარდა ღამეების რაოდენობა, თუმცა სულ ვამბობთ, რომ მგონი საშუალოდ 2 ღამეა დაახლოებით, როცა რა პერიოდით ჩერდებიან ქუთაისში. რა შეიძლება იყოს გადაწყვეტა ან გამოსავალი ან ნაბიჯები, რომელიც შეიძლება უფრო გაზარდოს ღამეების რაოდენობა, რეგიონის შემოსავლები გაზარდოს შესაბამისად და აი ამ ნაწილში რა შეიძლება სტუმრობდნენ ტურისტები, რაზე კეთდება უფრო მეტად პოპულარიზება, რის პოპულარიზება ხდება და აი წელს რა აჩვენა ამ ნაწილში გათვლება, სად იყვნენ ქუთაისში ძირითადად, არ ვიცი წყალტუბოში თუ კიდევ რომელიმე სხვა ადგილებსაც სტუმრობდნენ ჩვენი ვიზიტორები. კეთილი, ანუ ბოლო წლების სტატისტიკას რო გადავალოთ თვალი, ტურისტების უდიდესი ნაწილი, ვინც სტუმრობს იმერეთსა და ქუთაისს, მაინც ასე რომ ვთქვათ, ტოპ პირველ ორ მიმართულებად მაინც არჩეულია კანიონები და მღვიმეები. კანიონები და მღვიმეები, რომელიც კიდა წლამდე არ იცვლება და არ ახდება ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურები იმერეთის 12-ე მუნიციპალიტეტში. ანუ არის ასე ვთქვათ 2-3 მუნიციპალიტეტი მეტნაკლებად დატვირთული, დანარჩენი მუნიციპალიტეტები არის მოკლებული ტურისტების აი ამ დიდ ნაკადს, რომელიც დღესდღეობით სტუმრობს იმერეთსა და ქუთაისს. ანუ არ ხდება ახალი ტურისტული ადგილების შექმნა, რომელიც მიიზიდავდა და ასე ვთქვათ განარიდებდა იმ ძირითად ლოკაციებს, სადაც ახლა არის ძალიან დიდი ასე ვთქვათ ნაკადები და შესაძლებელი იქნებოდა იმერეთის 12-ე მუნიციპალიტეტში ასე ვთქვათ მათი გადანაწილება. არ ძალიან კარგი ინფრასტრუქტურას გაშლა შეიძლება. ბუნებრივი პირობები ხელს გვიწყობს. კულტურა ჩვენი, ასე ვთქვათ, როგორც გასტრონომია და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი უნდა იყოს ერთ საერთო ჯაჭში და თითოეულ მუნიციპალიტეტს შეუძლია ინიციირება გაუკეთოს თავის მუნიციპალიტეტში 2-3 მნიშვნელოვან
ან 7 ინფრასტრუქტურულ პროექტს, ან შედარებით 7 ინფრასტრუქტურულ პროექტს. რომ შევაჯამოთ, რა ზეც დაიწყეთ საუბარი, რამდენით გაიზარდა წელს იმერეთში ტურისტების რიცხვი და მაჩვენებლები და უნდა დაგეფშვიდობთ. კეთილი. ჩვენის დაკვირვებით ალბათ 30%-ით არის გაზრდილი ეს მაჩვენებელი, გამომდინარე კიდევ რომ ჩვენი გაზაფხულის პერიოდი საკმაოდ ჩავარდნა ხოლმე საკმაოდ დიდი, მაგრამ ივლისის მეორე ნახევრიდან ივლისი, აგვისტო, სექტემბრის ამ პერიოდზე ხედავთ რა არის დატვირთულობა, ვერ ვიტყვით რა არის აქტივობა ამ კუთხით, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმერეთის 12-ე მუნიციპალიტეტში უნდა იყოს თანაბარი აქტივობა და ამის იმედად, ასე ვთქვათ, თქვენს გემშვიდობებით, თუ ეს გადაცემები ხარგვაძლევს, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ სხვა ეთერებში აუცილებლად ვისაუბრებთ და მათ შორის იმედი მაქვს, რომ გადავწყვიტავთ რიგ საკითხებს, როგორც რამდენიმე შემთხვევაში ეს გამოგვივიდა. მადლობა თქვენი დროისთვის. ლაშა ბერეკაშვილი, Travel to Georgia-ს დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.